ახლა განვიხილოთ მეორე მოდელი, რომლის სახელწოდებაც გახლავთ საწარმოო შესაძლებლობათა საზღვარი. ეს გახლავთ ასევე ერთ-ერთი ყველაზე მარტივი ეკონომიკური მოდელი, რომელიც ასახავს რამოდენიმე ძირითად ეკონომიკურ ფუნქციას. როგორც განმარტებიდან ჩანს, საწარმოო შესაძლებლობათა საზღვარი წარმოადგენს გრაფიკულ გამოსახულებას იმისა, თუ როგორ ნაწილდება საქონლის სხვადასხვა სახისა და მოცულობის კომბინაცია, რომლის წარმოების შესაძლებლობაც გააჩნია ნაციონალურ ეკონომიკას გარკვეულ ეტაპზე. Რა თქმა უნდა, მის ხელთ არსებული საწარმოო ფაქტორების და ტექნოლოგიების სრული მობილიზაციის შემთხვევაში. წარმოდგენილ ნახაზზე მოცემული გვაქვს მაგალითი იმისა, თუ რას წარმოადგენს რეალურად გრაფიკულ გამოსახულებაში საწარმოო შესაძლებლობათა საზღვარი. ანუ პრაქტიკულად ჩვენ ვაკეთებთ დაშვებას, რომ ეკონომიკაში მთლიანად არსებულ რესურსებს გამოიყენებს ან საავტომობილო სექტორი, ან ვთქვათ კომპიუტერული ტექნიკის სექტორი. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მარტივი მოდელი ორ საქონლიანი, ასე ვთქვათ, კომბინაციისა. იმის და მიხედვით, თუ აქცენტი რომელი საქონლის მომზადებაზე კეთდება, შესაბამისად რაოდენობრივი პარამეტრები ბუნებრივია იცვლება სწორედ ამ საქონლის სასარგებლოდ. მაგალითად, თუ განვიხილავთ ეწერტილს, იგი გვიჩვენებს, რომ ეს არის ეკონომიკის ხელთ არსებული სრული რესურსების მობილიზება საავტომობილო წარმოების სასარგებლოდ, რომლის შემთხვევაში მაქსიმალური რაოდენობა, რომელსაც ამზადებს ეს დარგი, გახლავთ 1000. სამაგიეროდ, ამ შემთხვევაში დამზადებული კომპიუტერების რაოდენობა ბუნებრივია გახლავთ თითქმის 0. ოდნავ მეტი, ვინაიდან, როგორც ხედავთ, ვერტიკალური ღერძის ნულოვანი ზღვრი და უნდა მაღლა ფიქსირდება, ასე ვთქვათ, ეწერტილი. მეორე შემთხვევაში, თუ კი აქცენტირებას ეკონომიკა გააკეთებს კომპიუტერებზე, ასეთ ვითარებაში ჩვენ მაქსიმალური შედეგი გვექნება დამზადებული კომპიუტერების თვალსაზრისით, კეროთ რაოდენობა თითქმის 3000 აღწევს. ეს გახლავთ F წერტილი, ხოლო წარმოებული ავტომობილების რაოდენობა ამ შემთხვევაში პრაქტიკულად ნულის ტოლია, ოდნავ მეტია. ანუ მაქსიმალური რესურსი მობილიზებულია კომპიუტერების წარმოების სასარგებლოდ, შესაბამისად მეორე ტიპის საქონელი თავის მინიმალურ, ასე ვთქვათ, რაოდენობაზე გადის. ეს გახლავთ იდეა იმისა, რომ ნებისმიერ ეკონომიკას აქვს თავისი საწარმოო შესაძლებლობების ზღვარი და ამ ზღვარს მიღმა მას არ შეუძლია თავისი შედეგების გამოვლენა. ამ შემთხვევაში, მაგალითად, თუ კი ავიღებთ D წერტილს, დეცერტილი ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც აი ამ რუდის მიღმა გარეთ არსებული გრაფიკულად, ხოლო ეკონომიკური შინაარსის მიხედვით ეს არის საქონლის წარმოების დონე, როგორც კომპიუტერების, ვთქვათ, ასევე ავტომობილების, რომელიც არსებული ეკონომიკური პოტენციალის საწარმოო ფაქტორების სრული მობილიზების შემთხვევაშიც კი შესაძლებლობების საზღვრის მიღმაა.
ამიტომ ეს წერტილი არ გახლავთ მიღწევადი. Მეორე შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ B წერტილი, რომლებიც გახლავთ უშუალოდ ასე ვთქვათ საწარმოო შესაძლებლობების საზღვრის რუდის შიგნით, რაც მანიშნებელია იმის, რომ ეკონომიკა ეფექტიანად ვერ იყენებს თავის შესაძლებლობებს. ანუ თუ დავაკვირდებით ამ წერტილს, იგი წარმოადგენს გადაკვეთას ორი საქონლის რაოდენობებისა, რომლებიც არის კომპიუტერების შემთხვევაში 1000, ხოლო წარმოებული ავტომობილების შემთხვევაში კი 300. ეს, როგორც ხედავთ ჩვენ, არსებული სასაქონლო მაქსიმალურ მოცულობების პერსპექტივაზე ბევრად ნაკლებია. ერთ შემთხვევაში ჩვენ 3000-ის მაგივრად გვაქვს 1000, მეორე შემთხვევაში და ავტომობილების შემთხვევაში 1000-ის მაგივრად 300. ანუ ასეთ ვითარებაში იტყვიან, რომ შედეგი და შესაბამისად ეკონომიკა არაეფექტიანი გახლავთ. კოლეგებო, მე ასევე გთხოვდით ამ თავის გავლისას სახელმძღვანელოთი სარგებლობის დროს ყურადღება მიაქციოთ იმას რომ მექის სახელმძღვანელოს მეოთხე გამოცემაში ამ კონკრეტულ ნახაზზე, რომელიც საწარმოო შესაძლებლობათა საზღვარს ასახავს, გარკვეული უზუსტობებია დაშვებული ასოებით განლაგებისა, და თუ სახელმძღვანელოს მიხედვით თქვენ მიყვებით ანალიზ და მსჯელობას, შესაძლოა წარმოგექმნათ პრობლემა და უბრალოდ ამ ეკონომიკური ქმედების შინაარსში დაიბნეთ და ვერ მიხვდეთ. ამდენად, ჩემი თხოვნა იქნება, რომ თქვენს პრეზენტაციაში აი ამ წინამდებარე სლაიდზე არსებულ ასოთა განლაგებას მიყვეთ და ამ შემთხვევაში ადვილად აღიქვათ ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, შინაარსის მოქმედებას აი ამ ოპერაციას, და რაც მთავარია, დაბნევლობა არ დაისადგურებს ამ შემთხვევაში. ანუ მარტივად აი ამ ნახაზით სარგებლობისას გთხოვთ, ისარგებლოთ არა წიგნიდან, არამედ აი ამ პრეზენტაციის ამ სლაიდიდან, სადაც კორექტირებული ვერსია გაქვთ შემოთავაზებული. წინამდებარე მოდელი პირდაპირ ეხმოვანება იმ ძირითად იდეებსა და პრინციპებს, რომელიც ჩვენ გავიარეთ წინა ლექციაში და ჩამოაყალიბეთ, როგორც 10 სახელმძღვანელო პრინციპი გადაწყვეტილების მიღებისას ეკონომიკის სფეროში. ანუ, როგორც გვახსოვს, ადამიანები გარკვეული ალტერნატივების წინაშე დგანა და სწორედ ეს მოდელი საწარმოო შესაძლებლობათა საზღვრისა გვიჩვენებს ერთ-ერთ ალტერნატივას. მაგალითად, თუ განვიხილავთ აი ესეთ შემთხვევას, როდესაც საზოგადოება აკეთებს კონცენტრირებას მაქსიმალური კომპიუტერების წარმოების სასარგებლოდ, ანუ იღებს გადაწყვეტილებას, რომ კომპიუტერების მაქსიმალური წარმოება იქნეს, ასე ვთქვათ, მაქსიმალური რაოდენობა იქნეს წარმოებული, აი ეს საზღვრის გადაკვეთის წერტილი ადან გადაინაცვლებს წეში. ანუ გვეზრდება 2000-დან 2200-მდე წარმოებული კომპიუტერები 200 ერთეულით, მაშინ როდესაც წარმოებული ავტომობილების რაოდენობა 700-დან 600-მდე მცირდება. ბუნებრივია, ამ მრუდზე მოძრაობისას და გადაკვეთის წერტილის გადაადგილებისას შემცირებული იქნა წარმოებული ავტომობილების რაოდენობა წარმოებული კომპიუტერების სასარგებლოდ. ანუ ეს გახლავთ გრაფიკული გამოსახულება იმ პრინციპისა, რომლის თანახმადაც ეკონომიკური გადაწყვეტილებები ყოველთვის ალტერნატივებთანაა დაკავშირებული და
ერთი იდეის სასარგებლო გადაწყვეტილების მიღებას, მეორე იდეის, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად შეზღუდვა ან უარყოფა მოსდევს. ახლა განვიხილოთ ასევე ამ მოდელის კიდევ ერთი ნახაზი, რომელიც ასე ვთქვათ, ახასიათებს საზოგადოების მიერ ეკონომიკური ზრდის სასარგებლოდ მიღებულ გადაწყვეტილებას, რაც გრაფიკულ გამოხატულებაში ნიშნავს, რომ წარმოების მოცულობა ერთი წერტილიდან, ა წერტილიდან გადატანილია ბ წერტილში. ამგვარი გადაწყვეტილების მიღებისას საზოგადოება გარკვეულ აქცენტს აკეთებს კონკრეტული საქონლის სასარგებლოდ, ანუ უპირატესობას ანიჭებს რომელიღაც საქონლის, თქვათ, წარმოების მოცულობის ზრდას. და თუ განვიხილავთ ჩვენ მაგალითს, ვხედავთ, რომ ეწერტილში გადასვლისას წარმოებული კომპიუტერების რაოდენობა გაიზარდა 100-ით, ხოლო წარმოებული ავტომობილებისა 50-ით. ანუ ეს მაგალითი საწარმო შესაძლებლობების საზღვრის მოდელში ნათლად გვიჩვენებს იმას, რომ საზოგადოებას შეუძლია თავისი გადაწყვეტილება მიიღოს ბუნებრივი ეკონომიკური ზრდის სასარგებლოდ, და ამ ეკონომიკური ზრდის შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღება ხდება რომელიღაც კონკრეტული საქონლის, ასე ვთქვათ, უპირატესი ხელშეწყობის თვალსაზრისით. ანუ ერთი საქონელი შეიძლება მეტი ოდენობით გაიზარდოს ამ ზრდის პროექციაში, ამ ზრდის გეგმაში, ვიდრე მეორე საქონელი. ან საერთოდ მეორე საქონელის რაოდენობა წარმოების მოცულობა შეიძლება საერთოდ არ გაიზარდოს, და სრული რესურსი ეკონომიკური ზრდის მიქცეუნებული იქნეს, თქვათ, კონკრეტული საქონლის სასარგებლოდ. როგორც ითქვა, ეს არის საზოგადოების გადასაწყვეტი, და მთავარი ამ შემთხვევაში გახლავთ ის, რომ საზოგადოება თავად წყვეტს ეკონომიკური ზრდის შემთხვევაში, რას მიანიჭებს უპირატესობა, და სასაქმლო წარმოების პოლიტიკის რა ცვლილება შეიმუშაოს. ამგვარად მეორე მოდელი, მეორე ეკონომიკური მოდელი, რომელიც ახლახან განვიხილეთ, ეგრეთ წოდებული საწარმო შესაძლებლობების საზღვრის მოდელი, მარტივად წარმოგვიდგენს, ანუ დემონსტრირებას ახდენს ჩვენთვის გასაგებ ენაზე და შინაარსით არსებულ ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, მოვლენებსა და რეალიებს, რითაც უფრო გასაგებს ხდის ჩვენთვის ისეთ მნიშვნელოვან ეკონომიკურ ცნებებს, როგორსაც წარმოადგენს ეფექტიანობა, ალტერნატიული არჩევანი, ალტერნატივები, დანახარჯი, ალტერნატიური და ეკონომიკური ზრდის ფაქტორი. სწორედ ამ მოდელის, ანუ აი ამ იდეის, ეკონომიკური ქმედებების და ურთიერთქმედებების იდეების ვიზუალიზებული გამოხატვის საფუძველზე, ის საშუალებასაც მოდელი იძლევა, ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, რომ ეს რთული პროცესები შედარებით გასაგებად და, ასე ვთქვათ, იოლად აგვექვა. სწორედ ეს არის აი ამ მოდელების დამსახურება, და ვფიქრობთ, რომ ორივე მოდელმა ჩვენ მაქსიმალურად ხელი შეგვიწყო ეკონომიკური თეორიაში რამოდენიმე ფუნდამენტური ცნების აღსაქმნელად.